თაისია კახიძე, 7 წლის. ვსწავლობ წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ცეკვა, ცურვა და სიმღერა. აქედან ყველაზე მეტად მიყვარს ცურვა. უკვე 2 წელია დავდივარ ცურვის წრეზე. რომ შევედი ცოტათი ვიცოდი, მაგრამ მერე კარგად ვისწავლე. დავდივარ აუზზე და ძალიან ღრმა წყალია. ჯერ ესე დაფები მოგვცეს და ფეხები გვასწავლეს როგორ უნდა გვემუშავა. ყველაზე მეტად მიყვარს ორი ხელის მოსვმა და აი ასე. წყლის ქვემოთ შემიძლია გავძლო 30 წამი. წყლის ზემოთ 3 საათი. აუზზე დავდივართ ბევრი ბავშვი და ყველაზე კარგად მე ვცურავ. ვინმე რომ მიხრჩობოდეს შემიძლია გადავარჩინო. დედიკოც და მამიკოც ძალიან კარგად ცურავენ. სახლში მაქვს აუზი და ზოგჯერ ყველა ერთად ვცურავთ. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბებია და ჩემი ორი ძმა. კიდევ მინდა მყავდეს ერთი და. უფროსი ძმა არის 19 წლის და ქვია ოთო. ის არის ჭკუიანი, მხიარული, სიმპათიური და მოსიყვარულე. მეორე ძმა არის 15 წლის და ქვია ანდრია. ანდრია არის ცელქი, მხიარული და ჭკუიანი. მამიკო არის მშრომელი, სიმპათიური და მოსიყვარულე და ჩემ ყველა სურვილს ასრულებს. მას ძალიან უყვარს ჩემი დედიკო. ასე იმიტომ მგონია, რომ საჩუქრებს ჩუქნის და კარგ სიტყვებს ევნებ. დედიკო არის ლამაზი, მზრუნველი და ყველაზე უფრო მე უყვარვარ. ზოგჯერ ვიპრანჭებით ერთად და მივდივართ სტუმრად. ყველაზე უფრო მიყვარს მამიდაშვილთან სტუმრობა. მე ვარ ძალიან კარგი დიასახლისი. სახლსაც ვალაგებ და საჭმელების გაკეთებაც ვიცი. პირველად საჭმელი რო გავაკეთე, ვიყავი 5 წლის. მაშინ დედიკოსთან ერთად გავაკეთე ბლინები. ახლა ყველაზე გემრიელად ვაკეთებ ფორცხობილებს. მე ასევე მიყვარს ცეკვა და ვცეკვავ ანსამბლ ლაშქარში. ცეკვაში ყველაზე რთულია ახალი ილეთის სწავლა. ყველაზე ადვილია ნასწავლი ილეთების გამეორება. ჩემი საყვარელი ცეკვაა ცეკვა ქართული. საყვარელი ილეთია ეს. კონცერტი ჯერ არ მქონია და მინდა მალე მქონდეს. ეს კონცერტი მინდა მქონდეს თურქეთში. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი ეგვიპტეში. ლაშქარში გვყავს 6 მასწავლებელი: მარი, მარიამი, თაკო, ლაშა, ალექსანდრე და დაჩი. მე ყველაზე უფრო მიყვარს მარიამ მასწავლებელი, იმიტომ რომ სულ მიღიმის. სიმღერაც მიყვარს და დავდივარ სკოლის წრეში. ჩემი საყვარელი სიმღერაა ჭრიჭინა. მშვენიერ მამაისმა გული გამიხალისა, სურნელებამ დამათრო ვარდისია სამნისა. ეს რა ტკბილი ხმებია, რა წერთაც ხმებია, იადონი ბულბული ერთ ჯიბრებიან. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ კარგი დამრიგებელი მყავს და კლასელები. ჩემ კლასში ყველაზე მხიარულია ნინი კიღორაძე. ყველაზე ჭკვიანია ერეკლე შილვაშიძე. ყველაზე მშვიდია ალექსანდრე ჩიჯავაძე. მე ვარ ყველაზე ლამაზი და ნიჭიერი. ჩემი საყვარელი საგანია ქართული. საყვარელი მასწავლებელია ირინა სევასტიანოვა. იმიტომ რომ ხშირად მეხუტება. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდე კონდიტერი. ბავშვობაში მინდოდა გამოსულიყავი კოსმონავტი. ახლა მინდა ვიყო 9 წლის, რომ ბაკურიანში წავალ ცეკვით გასტროლებს. მიყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი წიგნია პეპი გრძელი წინდა. მე რომ მწერალი ვიყო, წიგნს დავწერდი მეგობრობაზე. ჩემი საყვარელი ფილმია მარტო სახლში. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი მილიონერი. ბევრი ფული რომ მექნება დავეხმარები გაჭირვებულ ადამიანებს. პირველ რიგში დავეხმარებოდი ფეხი რომ არა აქვთ ისეთ ადამიანებს. პირადად ჩემთვის ავაშენებდი პრინცესას სასახლეს. და იქ ვიცხოვრებდი, იმიტომ რომ მე ვარ პრინცესა გოგო. წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა. ტაისია რომ არ მერქვას რა მერქმეოდა? მე ტაისია დამერქვა ჩემმა ძმამ და ეს სახელი ძალიან მომწონს. მაგრამ ტაისია რომ არ მერქვას, ალბათ მერქმეოდა ნინი. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ ასეთ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია ლეკვი. ბედნიერება არის ლეკვი, დედიკოს ჩახუტება და ცურვა. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..